ესპანეთში საგანგებო მდგომარეობა გამოცხადდა მას შემდეგ, რაც იბერიის ნახევარკუნძულის უმეტეს ნაწილში ელექტროენერგია გაითიშა. ნახევარკუნძულზე, რომელიც ესპანეთსა და პორტუგალიას მოიცავს, 50 მილიონზე მეტი ადამიანი ცხოვრობს. მოსახლეობას ელექტროენერგიის მიწოდება შეუწყდა ესპანეთის დიდ ქალაქებში, მათ შორის მადრიდში, ბარსელონასა და სევილიაში. პრობლემები შეიქმნა აეროპორტებსა და რკინიგზაზე. შეფერხებით მუშაობდა ასევე ტელეკომუნიკაციები, შუქნიშნები, ბანკომატები და კიდევ მრავალი სხვა. ესპანეთის პრემიერი პედრო სანჩესი ამბობს, რომ ქვეყნის ელექტრომომარაგების 50%-ზე მეტი აღდგენილია. მიზეზების დასადგენად კი მიმდინარეობს გამოძიება. ელექტროქსელის ოპერატორი კომპანიის მონაცემებით, მთელ ქვეყანაში ამჟამად ენერგომომარაგების 50%-ზე მეტი აღდგენილია. პრაქტიკულად ყველა ავტონომიურ დასახლებაში სიტუაცია გარკვეული კუთხით გაუმჯობესებულია. ჩვენ ჯერ კიდევ არ გვაქვს ზუსტი ინფორმაცია თუ რამ გამოიწვია ელექტროენერგიის გათიშვა. ოფიციალური პირების, მათ შორის ევროპული საბჭოს პრეზიდენტის ანტონიუ კოშტას მტკიცებით, ელექტროენერგია მიზანმიმართულად არავის გაუთიშავს. პორტუგალიის ორ უდიდეს ქალაქში, ლისაბონსა და პორტოშიც მეზობელი ქვეყნის მსგავსი ვითარება იყო. ქვეყნის პრემიერმა ლუის მონტენეგრომ განაცხადა, რომ ოფიციალური პირები დაუღალავად მუშაობენ დაზარალებულთა დასახმარებლად და ამ რაიონებთან კავშირის აღსადგენად. პორტუგალიის ეროვნული ქსელის ოპერატორმა კომპანიამ რენმა განაცხადა, რომ ქვეყნის თითქმის ყველა 89 ელექტროქვესადგური შეკეთებულია და ელექტროენერგიის მიწოდება 2,5 მილიონზე მეტ აბონენტს აღუდგა.